შესრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის სიტყვებია. იბრძოლეთ ჩვენი წინაპრების მსგავსადრათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. დღეს ეგომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი. Магазия самосели პირველი, რომელიც უკვე 2 წელია მომხმარებელს ქართულ ტრადიციულ სამოს თავაზობს, თავის წილ საქართველოს, აი ასე, თავისი საქმით იცავს. ამ ხნის განმავლობაში მისი თითოეული თანამშრომელი, კვლევარები, გამოცდილი მკერავები, დიზაინერები და კონსტრუქტორები იმ პროდუქციას ქმნიან, რომელიც ეროვნული სამოსით დაინტერესებული ქართველი თუ უცხოელი საზოგადოებისთვისაა მისაღები. ჩვენ გვინდოდა შეგვეთავაზებინა თანამედროვე საზოგადოებისთვის ჩოხა და სხვა სამოსი, ეროვნული სამოსი იმ სახით, როგორიც იყო ადრე, მაგრამ ამავე დროს გაგვეთვალისწინებინა თანამედროვე მოთხოვნილება, ისე რომ არ დაკარგულიყო საფუძვლები. მათ თითოეულ ნაშრომს საფუძვლად საქართველოს მუზეუმებსა და კერძო კოლექციებში დაცული ეროვნული სამოსის ნიმუშები და ფოტომასალა უდევს. მათი მიზანია უმაღლეს ხარისხს მიაღწიონ და ის ძველი ქართული ტრადიციები გააცოცხლონ, რომლის მიხედვითაც ჩვენს წინაპრებს ეცვათ. რაც გადის დრო, მით უფრო გვიყვარდება ეს, იმიტომ რომ ისეთი საოცარი დამოკიდებულება ჩანს და ცხოვრების წესი აისახება ამ სამოსზე. არ გვინდა ზედმეტად გაფეტიშება, რა თქმა უნდა. სამოსია და სხვა არაფერი, მაგრამ თან ამას ახლავს წინაპართან მიახლება. სამოსზე სამეცნიერო კვლევის ჩატარება მათთვის მნიშვნელოვანია, რადგან უნდათ მომხმარებელს ის ნამდვილი მემკვიდრეობა შესთავაზონ, რომელიც თაობიდან თაობას გადმოეცა. მუზეუმებში დაცული და ფოტოებში აღბეჭდილი ათასობით გამოსახულება კი ყველანაირ შესაძლებლობას გვაძლევს უძველესი სამოსი თავის ვარიაციებითა და სხვადასხვა ვერსიებით უკეთ შევისწავლოთ და მომხმარებელსაც მრავალფეროვანი ტრადიციული სამოსი შევთავაზოთ. ადრე იყო, რომ რაღაც ყველა გარკვეულ კუთხეში თავისებური ხიბლი ჰქონდა. ჩოხა ხომ თითქოს ერთნაირია, მაგრამ ყველა კუთხეში თავისებური მახასიათებელი აქვს და ჩვენ გვინდა ეს დავაბრუნოთ. ტრადიციული ტანსაცმელი ჩვენი ცხოვრების წესს ასახავს. არ შეიძლება ჩვენი მეხსიერებიდან ცხოვრების ეს მონაკვეთი ამოვგლიჯოთ. ეს ჩვენი ქართველი ერის ძვირფასი საგანძურია, რომელსაც დრო ვერ გააუფერულებს. ჩოხა საერთოდ მეუღლის ტანსაცმელია და მხედრის და დღეს ახლა ამ ჩვენ ყოფაში ეს ხელოვნურად რომ ასე ვთქვათ ყოველდღიური გავხადოთ ამას, ეს ალბათ ესე არ მოხდება, მაგრამ რაც უფრო ხშირად ჩავიცმეთ, მე მგონი რომ ჩვენი ცხოვრების წესიც გვიკარნახებს, როგორ უნდა მოვირგოთ. ჩვენ გადაჩეული ვართ ამ სამოს თავისებური სიდინჯე ჭირდება. არის ეს მემკვიდრეობა, არის ეს სილამაზე, ეს ჩვენ ვართ, ჩვენი არის, ჩვენი ნაწილია, როგორც ენა, როგორც სიმღერა გალობა გადმოგვეცა წინაპრებისგან, ეს სილამაზეც ჩვენი მემკვიდრეობაა და ამას უნდა უპატრონოთ და სათანადოდ. უგულებელ ყოფა ამისი და რაღაც სრულიად იგნორირება არ არის სწორი. ჩვენი გადამღები ჯგუფი სამოსელი პირველი სახელოსნოსაც ესტუმრა, სადაც მთავარ სპეციალისტებს და დიზაინერებს გავესაუბრეთ. არჩევთ ხოლმე ქსოვილებს, ვცდილობთ იყოს ნატურალური და აი ჩვენი ძირითადი წყარომუშაობის არის ხოლმე ძველი ფოტოები, ან თქვათ ფილმებიც, სადაც ძველი კოსტიუმი უფრო ჩანს და შემონახულია. უამრავი ლიტერატურა გვაქვს აქედან გამომდინარე. აი ეს მაგალითად ჯამბაკური არა, ჩვეულებრივი პიროვნება, საოცრად დიდი ქართველი. აი მას ნახეთ, როგორი ფაფანაკი აქვს ჩვენ, აი ეს ნახატიც გვაქვს აღდგენილი. აი ამ ფოტოებიდან გამომდინარე ვადგენთ სურათებს. ნახეთ, დგება პასპორტები ამ სურათების მიხედვით. შეხედეთ შემოკარგება, როგორი სალტე ეკეთათ ჩვენს წინაპრებს. აი ამ ნახატის მიხედვით უკვე აღდგა ეს რაპორტი პროგრამას ადგენს ჩვენი მხატვარი დიზაინერი და იმ პროგრამის მიხედვით უკვე საქარგავ მანქანაში. ისაც აღდგენილია, ხედავთ როგორ მომეცია. აი ეს ასეთი საფულეები კონდეთ, ეს რა თქმა უნდა შესაკერია. აკაკის მოგზაურობაში ვნახეთ, რაჭალეჩუმში აკაკის მოგზაურობაში, იქ უკან ჩანს კარგად კადრში. აი ესეთი დეტალი. ნახეთ. ძალამაზად ირხეოდა ნაკეცები ცეკვის დროს, თავადებს ეცვათ და ძალიან მოგვეწონა და მე რაღაცნაირად მივამსგავსეთ იმას, რაც იქ ვნახეთ.
სახელოსნოში ახლა დიდ კოლექციაზე მზადება მიდის. სამუსელი პირველის ნაწარმი ნოემბერში რომელიმე საგამოფენო სივრცეში გამოიფინება. როგორც მათ გვითხრეს, გამოფენაზე 45 თანამედროვე ელემენტებით დატვირთული მოდელი იქნება წარმოდგენილი, მათ შორის 25 ქალის, 20 კი მამაკაცის. წარმოდგენილი იქნება ძირითადად საღამოს, ანუ სადღესასწაულო კაბები, მაგრამ ამავე დროს რამოდენიმე ესეთი პრაქტიკული, თითქმის ყოველდღიური. Мы შემდგომ უკვე საზოგადოებამ უნდა აირჩიოს და ჩვენც დამოკიდებული ვიქნებით საზოგადოებების მზადყოფნაზე და მათ რეაქციაზე. სამომავლო გეგმები კიდევ ბევრია, თუმცა ჯერ წინ ნოემბერში დაგეგმილი გამოფენა გველოდება, სადაც უამრავი სტუმარი მოიყრის თავს. საზოგადოება კი უფრო ახლოს გაიცნობს იმ ტრადიციულ სამოს, რომელსაც სამოსელი პირველი გვთავაზობს.